გამოდით დღეს შაბათი დღეაც საღამოს ნახევარი და მიხარია რომ დღეს ესეთი ეთერი იქნება ჩვენი კიდე დამატებით და მამასაბა ყავს სტუმრად თქვენთვის ძალიან მონატრებული სტუმარი სწორედ წერთ ხოლმე და კითხულობთ ხოლმე მამასაბას და მამასაბას ეთერებს ძალიან ბევრი ადამიანი იზიარებს და მოვიწვიეთ ამიტომ და უარი არ გითხრა ძალიან დიდი მადლობა მამაო იმისათვის რომ დღეს მომძანეთ ისეთი გადაღლილი რეჟიმი ქონდა და დღე და მადლობას მოგახსენებ და დაგლოცე თუ შეიძლება. მინდა მოვიკითხო კიდე აუცილებლად უცხო ეჩი მყოფი ქართველი ჯარისკაცები და პატიმრები მინდა მოვიკითხო კიდე და ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩვენი მოკითხვა ჭირდება, ან საერთოდ ვინმეს მოკითხვა ჭირდება, რაღაც მარტო არის დარჩენილი და ასე შემდეგ. ბედნიერება და სიხარული მინდა უსურვოთ. ხოლო დღეს დღევანდელი თემა თუცოთ ავარჩიეთ, ესე ქრისტიანობა და ჯანსაღი რწმენა. ანუ ეხლა მამაო აგვიხსნის, მამაო რა არის საერთოდ აი ქრისტიანი და ჯანსაღი რწმენა, ეს როგორ შეიძლება რომ განმარტოთ ეს თვითონ და იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დადის ეკლესიაში, სხვათაშორის ძალიან დიდი ხანი შეიძლება იაროს ადამიანმა და უცბად გამოიხედოს და სულ არ იყოს ის რასაც აკეთებს წორი რა, ამ შემთხვევაში იმიტომ ძალიან ბევრს გონია რომ სიტყვაზე აი სწორად მე აი უფრო განავცოთ ეს თემა, სწორად შეიძლება იაროს ეკლესიაში გონია, მაგრამ ამ დროს სულ არ იყოს სწორი, აი სასულიერო პირის თვალსაზრისით, თვალთა ხედვით, ხო? როგორ შეიძლება მამაო ეს შევაფასოთ? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ეს ყველაზე აქტუალური და ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რაც კი არსებობს საერთოდ ქრისტიანობაში და ეკლესიურ ცხოვრებაში. არ უცე ხალხად მაყურებელი დააგვირდებოდა და შეემჩნევდა რომ ჩვენ ხშირად გვიწევს ერთი და იგივე საკითხებზე საუბარი და ვცდილობთ რომ სხვადასხვა მხრიდან გავაშუქოთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ რაზეც არ უნდა ვისაუბროთ, აი ნებისმიერ საკითხზე, ეს სასულიერო პირი რომელიც მოდის თქვა თუნდაც ამ გადაცემაში, ხო, რა საკითხზეც არ უნდა ისაუბროს, საბოლოოდ მაინც ერთი და იგივემდე მივალთ. აი იგივე თქვენ რომ ნახოთ ეხა წმინდა მამათა გამონათქვამები და მათი ნაღვაწი სხვადასხვა საუკუნეში მცხოვრები წმინდა მამებისა, ნახოთ რომ გაჭრილი ვაშლივით გავს ერთმანეთს. გეგონებათ რომ ერთ ეპოქაში ცხოვრობდნენ უფრო მეტიც ერთი დედმომიშვილები იყვნენ, ძმები და აი ისე რაღაცნაირად შეთანხმებულად საუბრობდნენ ერთი და იგივეს. ისინი ერთი და იგივე შეიძლება ვერბალურად არ გამოხატავენ ესე სიტყვიერად, მაგრამ სული და არსი თავიდან ბოლომდე არის ერთი და იგივე. და რატო რა არის ამის მიზეზი? იმიტომ რომ საღვთო ჭეშმარიტება საბოლოო ჯამში ერთია, ჩემო გიორგი, და მე რამდენჯერმე მითქვამს და მინდა რომ ეხა თქვენი ეთერითაც დაუფიქსირო ჩემი დამოკიდებულება საერთოდ ქრისტიანობის მიმართ და რწმენის მიმართ, რომ ქრისტეს ცნებების აი ყველაფერი რაც კი უფალმა იქადა, ათი მცნება, ის ხრა ნეტარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი არის და მთელი ქრისტეს ცხოვრება, მოდი ისე ვთქვათ, ქრისტეს ამქვეყნიური ცხოვრება დედამიწაზე, ეს არის თავიდან ბოლომდე ყველაფერი, იმ ერთი უზენაესი მცნების ახსნა, რომელსაც ქვია გიყვარდეს. თუ როგორ უნდა გიყვარდეს, აი ამისი ახსნა და ამისი განმარტება არის ეს ყველაფერი რა, მთელი ქრისტეს ცხოვრება, ყველა მცნება აბსოლუტურად, ათივე მცნება საბოლოო ჯამში არის სიყვარულის ახსნა. ანუ სიყვარული რომ გიყვარდეს უფალი, როცა ამბობს რომ გიყვარდეს უფალი შენი, მთელი შენი არსებით, ყოვლითა გულითა შენითა, ყოვლითა სულითა შენითა, ყოვლითა გონებითა შენითა და შეიყვარე მოყვასი ვითარცა თავითვისი, ხო? ეს თითქოს სათქმელად და მოსასმენად ძალიან იოლია, მაგრამ განსახორციელებლად როგორც ჩანს და როგორც ამას პრაქტიკა აჩვენებს, ჩვენი ეგოიზმიდან გამომდინარე მეტად რთულია და ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება ადამიანს, რომ დათმოს საკუთარ თავში ეგოიზმი და ნელ-ნელა წავიდეს სიყვარულისაკენ. ეგოიზმი და სიყვარული ერთმანეთს ვერ ეთავსება ვერანაირად, იმიტომ რომ ეგოიზმი და სიყვარული მხოლოდ საკუთარი თავის და სიყვარული გამღებია, ეგოიზმი მიმღებია, სიყვარული მსხვერპლია, მსხვერპლის სიყვარულია თვითონ სიყვარული. აი როდესაც შენ სურვილი გაქვს რომ მსხვერპლი გაიღო ვიღაცის გულისათვის, ღვთისთვის, შენი მოყვასისთვის, რაღაცა დათმო, რაღაცა მოითბინო, აი ეს არის სიყვარული. რაც უფრო მეტად თმობ ადამიანის საკუთარ თავში ეგოიზმს, მით უფრო მეტად მიდიხარ სიყვარულისაკენ. შესაბამისად, მით უფრო მეტად უახლოვდები უფალს. რატომ დაიწყე ეს ყველაფერი და რატო საუბრობ ამასთან დაკავშირებით? იმიტომ რომ შეუძლებელია ჩვენ ჯანსაღი რწმენის შესახებ რაიმე დამოკიდებულება შეგვექმნას. სწორი, თუ კი ჩვენ არ გავიაზრეთ უპირველეს ყოვლისა, აი ეს თუ რა არის მიზანი ჩვენი ეკლესიური ცხოვრებისა, რისთვის დავდივართ ეკლესიაში,
დღეს ახლა მოიხსენებათ რომ ასე თქვა რაღაცა ისეთი ერთგვარი ბუმი არის მიაწყდა ეკლესიას ხალხი მაგრამ ჩვენ ამაზე ბევრჯერ ვისაუბრია რომ ხარისხი მათირწმენისა სამწუხაროდ არ არის ისეთი როგორიც სასურველი იქნებოდა და რა არის ამის მიზეზი აი მოდი შევეხოთ ეს არის უაღრესად კინეული და უაღრესად აქტუალური თემა ნებისმიერი სასულიერო პირისათვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნისათვის ჩვენი ეკლესიისათვის იმიტომ რომ სამწუხარო ძალიან დიდია რიცხვი იმ ადამიანებისა რომლებიც აი ჩვენ საუბრობდით გიორგი რომ აი შეიძლება დადიან წყობით დადიან ეკლესიაში 20-25-30 წელი დადიან მაგრამ მათში სულიერი ძურა არ ხდება არანაირი ისინი წინ ვერ მიდიან და მხოლოდ თავს იტყუებენ იმით რომ რაღაცა სტაჟი უგროვდებათ ეკლესიაში სიარულის და გონიათ რომ ამის გამო მათ უფლება აქვთ რომ თქვათ თუნდაც ვიღაც ახალმოსულ ადამიანს რომელიც შეიძლება გუშინ მოვიდა ეკლესიაში თქვათ მიუთითონ ჯგუასალონ რაღაც დარიგებები მისცენ და ამ დროს ისინი არიან ჩვეულებრივად დაბრმავებული ადამიანები იმიტომ რომ ისინი ვერ ხედავენ თავიანთი სიგლახაკის თავიანთი სულიერი ცხოვრების სივალალის და ამიტომ უფლებას აძლევენ საკუთარ თავს სულიერ ხედვა აქვთ მათ დახშული დაბრმავებული არიან და აძლევენ უფლებას საკუთარ თავს რომ ვიღაცას ჭკუასალონ და რა თქმა უნდა ეს ჭკუისწავლება ყოველთვის დამაბრკოლებელია პირიქით იმიტომ რომ როდესაც ეს სიყვარულიდან არ მოდის მე იმიტომ დავიწყე სიყვარულზე ლაპარაკი და რაც არ უნდა ვილაპარაკოთ და რაზეც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ დამერწმუნდით რომ ჩვენ აუცილებლად სიყვარულთან მივალთ იმიტომ რომ სიყვარულია თავად უფალი და თქვენ იცით ალბათ ну ту арецит მინდა გითხრათ რა რომ მოგაწოდოთ ინფორმაცია რომ არის ესეთი უდიდესი წმინდანი ეკლესიის ეგნატე ღმერთშემოსილი რომელიც გახდა იოანე ღვთისმეტყველის მოწაფე რომელიც სიცოცხლის ბოლოს და თვითონ თავად იოანე ღვთისმეტყველიც სიცოცხლის ბოლოს ერთი და იგივე სიტყვას ამბობდნენ სულ გიყვარდეთ გიყვარდეთ ერთმანეთი და ერთი და იგივე რატო გვეუბნებია სულ და სულ აი რაღაც ამერ სიტყვას რატო გვიმეორებ ეუბნებოდნენ მოწაფეები და ამაშია ყველაფერი მოცულიო და აი ამაშია ყველაფერი დამოყრილი ეუბნებოდეთ მათ მათი მოცხარი რა იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით ყველაფერი რაც კი ეკლესიაში ქადაგება აი ხო უამრავ წმინდა მამას უქადაგია ხო ბასილი დიციონე ოქროპირის გრიგოლი ღვთისმეტყველის გრიგოლი მოსელს მაქსიმე აღსარებელს იოანე დამასკელს უდიდესი ძალიან შორსაგვი ყვანს ხო ჩამონათვალი უდიდესი მამები ყვანს და უდიდესია მემკვიდრეობა წმინდა მამათა ხო მართმადიდებლური სწავლების მემკვიდრეობა აი თავიდან ბოლომდე რო თავი მოუყაროთ ჩვენ ყველა მადგანს ვისაც კი რა უსაუბრია და რა თემაზეც არ უკადაგია საბოლოო ჯამში მიზანი მათი და სათქმელი მათი თავიდან ბოლომდე ერთი და იგივეა რომ გვიყვარდეს და როგორ უნდა გვიყვარდეს და როგორია სწორი სიყვარული დაუბრუნდეთ ახლა ჩვენს თავ თემას რაც შეეხება რწმენა და სწორი რწმენა სწორი რწმენა ჩემო ძულფასებო სწორედ ეს არის ისევ და ისევ როდესაც ადამიანმა იცის და გააზრებული აქვს რომ მოვიდა ეკლესიაში რისთვის მოვიდა ის თუ ადამიანს გონია რომ ეკლესიაში მოვიდა იმისთვის რომ თქვა რაღაცით გამრავალფეროვნა უბრალოდ თავისი ყოფითი ცხოვრება ეს არ არის სწორი რასაკვირველია იგი აუცილებლად უნდა ჩაუღრმავდეს იმ მიზეს თუ რა ხდება რისთვის მოვიდა ეკლესიაში რისთვის იკლებს იმ დროს როდესაც მოდის და ის 2 საათი დგას ლოცვაზე წირვაზე რატომ იღლება რატომ არის რომ არ ჭამს მარხვაში გემრიელ საჭმელებს რომელიც შეუულია ჭამოს და არავინ არ იჭერს მას მისი გულისათვის და არავინ არ აპატიმრებს არავინ არ უკრძალავს ის საკუთარ თავს უკრძალავს ხოლო და მხოლოდ ამას ხო მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს ძალიან ბევრი მორწმუნე რომლებიც ვერ ხვდებიან რატომ უნდა იმარხულონ მაგალითად აი რა არის მარხვის არსი აი მაგალითად დღეს მეუნეობდა კიდევ ერთ-ერთი ჩემი მეგობარი ახალი მოსული ადამიანი რწმენაში რომ აიო მარხულობდი მამა ოთხშაბათსო და დამერღვაო მარხვა რაღაცა შოკოლადის შემოთავაზესო და მივირთვიო და ну მერე ჩავთვალეო რომ რატომ რაღაც აღარ უნდა გამაგზელებინაო ეს მარხვა რა იმიტომ რომ რაღაც დავარღვიეო რა და რავი რა გונია თან ხალხს ვერ ხვდები უბრალოდ რა რომ შედალოცულა ხომ მოუყვანე და ყოველთვის ამას ვეუბნები ხომ ერთი და იგივე ვეუბნები ყოველთვის ადამიანებს რომ წაიქცევი ქუჩაში ხო დგები მერე ფეხზე და ხო ჩამოიფერთხავ და აგძელებ გზას ხო ხა ხო არ გდიხარ მერე სულ წაქცეული ან ტალახში ხო ხო და ეს არის ზუსტად ეს მომენტი და ეს მოვლენა და
არ შეიძლება ესეთი სქემატური დამოკიდებულება რაღაცა ესეთი ცივი უსულო უშინაარსო რწმენის მიერ საკითხებისადმი. ჩვენ ერთი რამე უნდა გვახსოვდეს, რომ ეკლესიურ ცხოვრებაში არაფერი თვით მიზანი არ არის, არანაირი ღვაწლი. ამაზე მამებმა ისაუბრეს ძალიან ბევრი, წმინდა მამებს ძალიან ბევრი აქვს ამასთან დაკავშირებით გამონათქვამები, რომ არც ლოცვა, არც მარხვა, არც მღვიძარება, არც მუხთადრეკა, არც მორჩილება, არაფერი აბსოლუტურად, აი არანაირი ეკლესიური ღვაწლი, არც დაყუდებულობა არ გახლავთ თავისთავად თვით მიზანი ეკლესიური ცხოვრებისა. და აი უბედურება სწორედ ეს, და ძალიან ხშირია სამწუხაროდ ესეთი შემთხვევები, ან თუ გნებავთ, აგერ ჩვენ დღევანდელ თემას ეხმიანება, სიარული ეკლესიაში, ეს ნუ ყველაზე ისეთი მსუბუქი ვარიანტი, ასე ვთქვათ, რომ უბრალოდ აი მხოლოდ იმითიც კმაყოფილნი არიან ადამიანები და რაღაცა მათ თვით კმაყოფილებას და რაღაცა პატივმოყვარებას ესეც კი სრულად აკმაყოფილებს, რომ იციან, რომ ისინი დადიან ეკლესიაში და ქვიათ მათ ეკლესიურები, ეს ნომინალურად რა უბრალოდ, ხო? არა ჩემოკარგებოთ, ამიჯერეთ, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ მხოლოდ თავის მოტყუება. როგორც კი რომელიმე სახეობა ეკლესიური მოღვაწეობისა, ანუ იარაღი და მეთოდი იქცევა ქრისტიანისათვის თვით მიზნად და იმისთვის დადის ის თქვათ მერე ეკლესიაში, ის ადამიანი უკვე დაღუპვის გზაზე დგას. მოდი მაშინ დავსვათ შეკითხვა ახლა, ხო, თუ ეს ესე არის და თუ თქვათ ამ შემთხვევაში თქვათ ჩვენ დაღუპვის გზას ვადგებით, მაშინ რა არის სწორი წესი ქრისტიანული ცხოვრებისა, ხო? რა არის სწორი წმენა? რა უნდა იყოს მიზანი მაშინ ჩვენი ეკლესიური ცხოვრებისა? ჩვენი ეკლესიური ცხოვრების მიზანი აუცილებლად უნდა იყოს ჩვენი სულის ცხონება და გადარჩენა, ჩვენი სულის სრულყოფა, ჩვენი სულის მიმსგავსება ღვთისადმი. და როგორ შეიძლება ჩვენ მიმსგავსოთ ღმერთს თუ არა სიყვარულში? იმიტომ რომ ღმერთი ხომ სიყვარულია და ვისაც ემსგავსები, ხო, იმ თავართვისებაში უნდა მიბაძო, რაც მას გააჩნია. და ღმერთი ერთი დიდი სიყვარულია. და კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, რომ ყველაფერი, ყველა მცნება არა კლა, არა იპარო, არა იმრუშო, არა ცილის წამო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, ათივე მცნება თავისი უამრავი განმარტებებით, თავიდან ბოლომდე ერთი და იგივე რამეს ემსახურება, რომ გვიყვარდეს, ვისწავლოთ სიყვარული. როგორ შეიძლება, აი მეთქვე შეგეკითხებით, როგორ შეიძლება ქრისტიან მოსიყვარული ადამიანს დაჭირდეს იმის შეხსენება როდისმე, რომ კაცი არ მოკლავო და ამის დაწერა დაჭირდეს? როგორ შეიძლება სიყვარულმა ვინმე მოკლას? როგორ შეიძლება სიყვარულმა იმრუშოს? როგორ შეიძლება სიყვარულმა მოიპაროს? როგორ შეიძლება სიყვარულმა ვინმეს რამე ცუდი უსურვოს, ვინმეს ცილი დასწამოს, ვინმე განეკითხოს? წარმოუდგენელი, ეს ჩვენი ტრაგედია, ჩემო ძმებო და ჩემო დებო, ჩემო მეგობრებო, აი ეს არის ჩვენი უბედურება, ეს არის ჩვენი ტრაგედია, რომ ჩვენთვის აუცილებელი გახდა ღვთისაგან, რომ ღმერთს ქვაზე დაეწერა ხელთუქმნელად, რომ კაცი არ მოკლა ცუდიაო. ეს არის ჩვენი უბედურება და ჩვენი ტრაგედია, რომ იმდენად დავმახინჯდით, იმდენად დავშოვდით ჩვენს პირველ საწყის უფალს, სიყვარული იმდენად დაგვავიწყდა, რა არის, რომ აუცილებელი გახდა დაეწერა უფალს ეს ყველაფერი ჩვენთვის, რომ არ მოკლა, არ მოიპარო, არ იმრუშო, გული არ ატკინო ადამიანს, ცილი არ დასამო ადამიანს, რომ არ შეიძლება მშობელს პატივი ეცი ამისი დაჭერა და დაწერა დავჭირდა, ხედავ გიორგი, აი სადამდე დავეშვით ადამიანები? თორე არანაირად აუცილებელი არ უნდა ყოფილიყო, რომ ჩვენ ეს ყველა ეს მცნება ადამიანის გულის ფიცარზე ეწერა, როცა ადამიანი შექმნა უფალმა. მაგრამ ადამიანმა დაივიწყა მერე ეს ყველაფერი, დეგრადირება განიცადა, დაშორდა უფალს, დაშორდა თავის საწყის, თავისი არსი დაეკარგა, ცხოვრე, აი რისთვის ცხოვრობდა, რისთვის სოცხლობდა, დაეკარგა. და ჩვენ ვისაუბრია ამ ეთერში ლუარსაბის სინდრომზე, ხო, და დარეჯანის, რომ აი რომ მოდის ამ ქვეყანაზე ადამიანი და არ იცის რისთვის მოდის, რისთვის ცხოვრობს, გონია რომ იმისთვის მოვიდა, რომ ჩამოს, სიამოვნება მიიღოს ამ ცხოვრებისაგან. ეს არის და ეს არის ჩვენი ცხოვრება. ამისთვის მოვიდა უფალი, ამისთვის გაიღო ამ ხელმსხვერპლი, რომ ჩვენ რაღაცა ესე ხურცილი ინსტინქტების დონეზე დავრჩეთ და ამის დაკმაყოფილებისთვის ვიცოცხლოთ და ვიცხოვროთ. თუ ცხოვრება ქვია ამას, ეს არის ჩვენი ბედნიერება ამაშია? რა საცოდავი ადამიანები ვართ და რა უბედურებაა მაშინ ეს ყველაფერი? და აი ეკლესიაში ცხოვრება, ეკლესიური ცხოვრების მიზანი სწორედ ეს არის, რომ შეახსენოს ადამიანს თავისი მთავარი დანიშნულება რა არის,
რომ ღვთის ხატად და ღვთის მსგავსად არის შექმნილი, ამისთვის არის მოწოდებული, რომ ის ღვთის ხატება, რომელიც მასში ჩაბეჭდა, წარუშლელად ჩაბეჭდა, უფალ მამაზეც ვისაუბრე ჩვენ ერთ-ერთ ეთერში, რომ რაც არ უნდა უკიდურესად ზნედაცემული იყოს ადამიანი, შეუძლებელია, რომ წარიშალოს მასში ღვთის ხატება, წარმოუდგენელია. აი როგორც ძვირფასი ქვა, მარგალიტი ან ალმასი, რომელიც შეიძლება ნეხში ან ტალახში იყოს ამოსული, თავიდან მოუნდა ისე, რომ არც კი ჩანდეს და საერთოდ აი ნიშანწყალიც კი არ ეტყობოდეს იმისა, ვთქვათ, რა არის ის სინამდვილეში, რა საკვირველია ის არის ძვირფასი, მასში შეუძლებელია წარშა, აუცილებელია ერთადერთი რამ, რომ უბრალოდ გადარეცხო და ჩამოაშორო იმას ეს ჭუჭი და ესე ბინძურე ყველაფერი და აი ამ მასში მდგომარეობს ქრისტიანული ცხოვრების მიზანი, ჩემო ძვირფასებო, რომ მოდის ადამიანი ეკლესიაში, რომ ირჩევს ის სულიერ მოძღვარს, იმიტომ ირჩევს, რომ ის გახდეს მისი წინამძღვარი, მან ასწავლოს მას რა არის სწორი და რა არის არასწორი, დაათმობინოს ის, რაც მას ხელს უშლის ღვთისაკენ, თავისი შემოქმედისაკენ სალოგზაზე, გააზრებინოს, რასაც აქამდე ადამიანი ვერ ხვდებოდა, ვერ იაზრებდა, რომ რაში მდგომარეობდა მის ცხოვრებას, აქამდე რომ ეგონა, რომ მხოლოდ სიამოვნების მიღება იყო მისი ამ ქვეყნიური ცხოვრების დანიშნულება, რომ მიახვედროს და გააზრებინოს, რომ ეს ყველაფერი სინამდვილეში მეორე და მესამე ხარისხოვანია, თუ მეათე ხარისხოვანი არა, და მთავარი რომ არის ღვთისადმი მიმსგავსება, სიყვარულში წარმატება, სიყვარულის ზრდა ადამიანში, აი ამ ხარისხის ზრდა, ამას ემსახურება ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ. და უბრალოდ აი ეს ყველაფერი, სწავლებები, მამათა სწავლებები, ამისთვის ვეზიარებით, ამისთვის ვამბობთ აღსარებას და განვიწმენდებით მცოდებისაგან, ამისთვის დავდივართ ეკლესიაში, ამისთვის მარხულობთ და ყველა ეკლესიურ ღვაწლს ამისთვის ლოცულობთ, რომ ვისწავლოთ როგორია ღმერთი და მივემსგავსოთ შემდეგ მას. აი ეს, აი ძალიან ზოგადად თუ შეიძლებოდა ეს არის აი ეს არსი ქრისტიანული ცხოვრებისა და სწორი დამოკიდებულება და სწორი რწმენა. მამო, რა მაინტერესებდა იცით კიდე? აი ამასთან დაკავშირებით, ხა ბევრი ადამიანი დადის რაღაც ტაძარში, ბევრი რაღაც ღვაწლში არის გარკვეულწილად, რაღაცა ეხ თქვენ ახსენეთ წეღა, რომ სიტყვაზე ეგ არაფერი არ არის თავის სიყვარული, მაგრამ ამ ყველაფერსაც ხო მაინც ის ადამიანი სიყვარულით აკეთებს. აი ეს თუნდაც ის დაცემული ადამიანი იმერთ ნაბიჯს რო გადადგავს სიტყვაზე, რომ კვირას ტაძარში დადის, აი როგორც არ უნდა დადიოდეს ის, აი ვისი გულისაც არ უნდა დადიოდეს და რისი გულისაც არ უნდა დადიოდეს, ხო? სიტყვაზე რომ მიდის და აი ამას რაღაცას ხო დაუფასებს უფალი აუცილებლად, ხო? ეს ხო სიყვარულის გარშე ხო არ მოხდება ეს სიტყვაზე წეღა, რო თქვი თქვენ რაღაცა აი დაყუდებული ადამიანი ან რაღაცას აკეთებსო, ხო? და აი ესო არაფერს არ ნიშნავსო იმ ამბავში, ანუ ამას ხო უსიყვარულოდ მაინც ვერ გააკეთებ, ხო? და აი რაღაცა ნაბიჯებით ესე წინ მიიწევს, ხო? ადამიანი ფიქრობს, ხო? დიახ, მე არ მითქოს, რომ ეს არაფერს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა ნიშნავს და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ იმისათვის, რომ ამან თავისი აზრი არ დაკარგოს. დიახ. აუცილებელია, რომ ადამიანმა იცოდეს, რისთვის იღწის. აი, სწორედ მას გაუსვი ხაზი, რომ არ უნდა გადაიქცეს თვითმიზნად. პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს, აი, მასზე უკეთესად მე ამას ვერ გამოვხატავ რა, რომ კვდრებსაც რო აღვადგენდეო. დიახ. ყველა ენაზე რო ლაპარაკობდი, რაც კი არსებობს ამ ქვეყანაზეო. კურნავდეო. აი ну, რა ვიცი, ყველაფერს ჩამოთვლის აბსოლუტურად. დიახ. კარგს, რისი გაკეთება შეიძლება, ასე ვთქვათ. უსიყვარულოდ რო გავაკეთებ, ამ ყველაფერს თუ მე უსიყვარულოდ ვაკეთებო და სიყვარული არ მექნებაო და ისე გავაკეთებო, აი მოდიდა მივაქციო თან ყურადღებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იმისი. არაფერს. არა, არა, აი ყურე რაზე გამახვილებინ ყურადღებას. ეხა შენ მეუბნეოდი, უბრალოდ აი ჩემი პასუხი სამაში იქნება რა, გარკვეულწილად. დიახ. რომ აიო ამასო მაინც ადამიანი რაღაცას რო ვაკეთებს, ხო რაღაც სიყვარული დებსო. როგორ ჩანს შესაძლებელია, რა კი პავლე მოციქული ამბობს, რომ შესაძლებელი ყოფილა, რომ აკეთებდეს ადამიანი ამ ყოლაფერს და სიყვარული არ ახლდეს ამ ყოლაფერსთან, ანუ სიყვარულის ფონი არ ქონდეს ამას. აი ხედავ, რა მნიშვნელოვანი რაღაცა ეს არის, უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ დროს ეშმა კი გვატყუებს, ჩვენ შეიძლება დარწმუნებულიც კი ვიყოთ, რომ ამას აი რაღაცნაირად სიყვარულით ვაკეთებთ, მაგრამ აი აქ შემოდის უკვე მეორე გაცილებით უფრო ფაქიზ და მნიშვნელოვანი თემა, ხიბლის თემა. ანუ აი ხიბლის თემა, რომელიც, ანუ ხიბლი რა არის? ხიბლი არის ადამიანის მოტყუებული მდგომარეობა, რა სრულ მდგომარეობა, რაღაცა რაც გონია ადამიანს, რომ ესეა და სინამდვილეში ისე არ არის. ანუ ადამიანს დარწმუნებულია, რომ არის კეთილი, არის მოსიყვარული, არის ესეთი, ესეთი, მაგრამ ამ დროს არ არის ესეთი. ღმერთის გადმოსახედიდან და ჯანსაღად მოაზრონე ადამიანების გადმოსახედიდან. მაგრამ აი ამაშია სწორედ ხიბლის მთელი
ვერაგობა და მზაკრობა, აი ამაში მდგომარეობ, სწორედ რომ ხიბლი საკუთარ თავს ვერ ხედავს, მოხიბულ ადამიანს რომ საკუთარი თავის დანახვა შეეძლოს, მაშინ ის უკვე მოხიბული აღარც იქნება და გამოერკოა იმ მდგომარეობიდან და უკვე რაღაც სწორგზას დაადგება, მაგრამ მთელი უბედურება ამაშია, სწორედ რომ მოხიბული ადამიანი ვერასოდეს ვერ ხედავს საკუთარ თავს, დარწმუნებულია რომ მართალია, დარწმუნებულია რომ კარგ სწორგზაზე დგას, სანიმუშოა, ასე შემდეგ და ამ მდგომარეობასთან რაც მთავარი არა აქვს, რაღაცა ზღვარი. და ეს არის უკიდურესად საში მდგომარეობა ანტონი დიდი, რომელიც პირადად, ნუ მე მაგ წაკითხული და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი წმინდა მამა ამასთან დაკავშირებით ძალიან ისე აქტიურად გამოხატავს თავის აზრს, რომ მე მაგალითად მინახავს ანტონი დიდის ნაზრები ამასთან დაკავშირებით, როცა ლაპარაკობს, საუბრობს, ჯერ ახასიათებს ზოგადად მოხიბულ ადამიანს, ანუ ხიბლში მყოფ ადამიანს, ანუ ხიბლი რა არის, ეს არის ამპარტავნების ისეთი უკიდურესი მდგომარეობა, როდესაც ადამიანი თავით არის მოხიბული, თავისი ამპარტავნები, თავისი პატიმოყარები, თავისი რაღაცა თითქოს და ცრუ სიკეთეებით, მაგრამ ნუ ამ ცრუს ახლა მე ვეძახი, თორე ის დარწმუნებული არის ყველაფერი სიკეთია ნამდვილად და მოსტონს მას საკუთარი თავი. მოდი ახლა ეს ცრუ სიკეთეს გავარჩიოთ ერთმანეთისაგან, რაღაცა აი მნიშვნელოვანი თემა მოიტანა რა, იმ საუბარმა რომ რას ნიშნავს ცრუ სიკეთე. ახლა შეიძლება ადამიანი მართლა სიკეთე არ თქვა, შეიძლება სიტყვაზე მე ხო გიორგი აი გაიკეთო შე რაღაც სიკეთე, რაღაცაში დაგეხმარო ან თანხა გაჭკვან ფიზიკურად მოგეხმარო, მოვიდე სახლში კედელია გიშენო, აი რაღაცა გავაკეთე ხო. ანუ რეალურად ეს შეიძლება იყოს სიკეთე შენთვის. ანუ მე ვთქვა ფიზიკურად შეიძლება შენ სიკეთე გაიკეთო, მაგრამ მე სიკეთეში არ ჩამეთვლება ჩემთვის ღვთის წინაშე, თუკი მე ეს ყველაფერი ჩემს თავს მივაწერე და თუკი მე ამ ჩემს მიერ ჩადენილი სიკეთე მოვიხიბლე და ვაი მე რა კარგი ადამიანი ვარ, ხედავ? ნუ შენს ალბათ აშდომიკრავ მადლობას მეტყვირო, აი რა კარგია რომ მომეხმარე და მე თუ ეს ყველაფერი დავიჯერე და მე თუ ერთი წამი დამავიწყდა რომ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ღვთისნებაა და ღვთისწყალობა და საჩუქარია ადამიანისათვის, რომ მას შეუძლია და ღმერთი აძლევს იმის უნარს, რომ სიკეთე გააკეთოს, ჯერ თავში მოუვიდეს აზრად, გამოთქვას პირი და მე საქმე დააქციოს, თუ დავიწყდა ადამიანს რომ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ღვთისმადგილი და წყალობაა მასე, აი იქ არის დაღუპული უკვე მისი საქმე რა. და თუ მან მართლა დაიჯერა რომ თვითონ არის კეთილი ღმერთის გარეშე, ღმერთისგან იზოლირებულად, აი ეს არის უკვე რაღაცა კერპთაყვანისმსემლობის უკვე ძალიან დახვეწილი სახე და ფორმა, როდესაც ადამიანისთვის საკუთარი თავი ხდება კერპი და როდესაც ის იმის იქით ვეღარ იყურება უკვე, როდესაც უზენაესი ავტორიტეტი ადამიანისთვის მხოლოდ მის საკუთარ თავია და მასზე მართალს, მასზე სწორს, მასზე უფრო კეთილს ვერავის ვეღარ ხედავს ირგვლივ, მასზე უფრო საღად მოაზროვნეს ვერავის ვეღარ ხედავს ირგვლივ და გონია რომ თვითონ არის და მისი ნაბადი მხოლოდ და მხოლოდ და თვითონ არის საზომი და მეტრი ყველასათვის და ყველაფერში და ეს არის ყველაზე მძიმე, ყველაზე უკიდურესად და ანტონ დიდი ვახსენე და ანტონ დიდი ეს ადამიანს ტირის გიორგი, როგორ ტირის, ისე ცხარეცრემლი ტირის, რომ რა ეშველებაო ესეთ ადამიანსო, რამ შეიძლება ის შემოაბრუნოს და მოატრიალოს საერთოდ ამ ქვეყნისკენ რა. და ესეთ რამეს ამბობს რა, რომ ალბათო ერთადერთი ღმერთის სასწაული თუ მოახსენსო, გამოაფხიზლებს ეს ადამიანსო და იმასაც როგორ ამბობს, იცი, აი დაშობის დონეზე რა, ალბათო დარწმუნებით არის ის, იმიტომ რომ ეხლა ის სასწაულიც კი უჭირს წარმოიდგინოს ანტონი დიდი. ამხელა სასწაული ჭირდება, რომ რა შეიძლება მოხდეს, რომ ესეთი ადამიანი გამოერკვეს და მიხვდეს, რომ თურმე თავი რო რაღაცა სანიმუშო და საზომი გონია საზოგადოებისათვის, თურმე უფსკრულის პირას კი არ დგას, გადაშვებული ამ უფსკრულში უკვე და ვიღაცა მჭირდება, რომ ხელი სტაცოს და ამოიყვანოს ჰაერიდან რა. აი რო აი მას რომ მიხვდეს, ეს არის უმძიმესი მდგომარეობა. და კიდევ ერთხელ მინდა გაუცხო ხაზი და დავაფიქსირო, რომ ეხლა შეიძლება მე მისმენდნენ თვითონ აი ესეთი ადამიანები, რომლებიც თვითონ ესეთები არიან და მოხიბლულები საკუთარი თავით და მე დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი მათგანი საკუთარ თავზე არ მიიღებს ამას, არც ეხლა მე ვლაპარაკო. შეიძლება მოეწონოთ კიდევა ჩემი საუბარი, ვა რა კარგად საუბრობს მამაოვით, შეიძლება კიდევაც, აი სწორედ ამ ხალხზე ვამბო, შეიძლება იქით მე სხვებსაც კი ასწავლონ, შეიძლება თქვენ დაუხსნან ხო, აი აი ხედავ აი ესეთი ისა და ამ დროს თვითონ იყვნე, აი ხედავ რა უბედურება, ხედავ რა საშინელი მდგომარეობა და როგორ გინდა ეხა შენ იმას გააგებინო, რომ შესაწყალო შენ თვითონ ხარ ესეთ დღეში შენ, აი როგორ გინდა ეხლა, აი ეს არის აი ტრაგედია. მე აი რა ვიცი, რა ვიცი გიორგი, მართლა სასაცილო იქნებოდა სატირალი რო არ იყოს, რომ აი
მე მყავს ახლობლები, მე მყავს, მე შევხედავ ამ რეალშიც მოვდიან ჩემთან ადამიანები, რომლებიც ესეთ მდგომარეობაში არიან და ეს არის აი უკიდურესად სავალალო მდგომარეობა, როცა ადამიანს შეუვალი, აი იმ ხელა კედელი აქვს აშენებული, ну ჩინეთის კედელი მასთან არაფერი არ არის. იმ სისქედა, იმ ხელა აი გადაულახავი კედელია ეს მისი საკუთარი თავის სიყვარული, ამპარტავნება ეს მოხიბლულობა საკუთარი თავით, კმაყოფილება და ესეთი ადამიანები მინდა ხაზი გაუსვა. ყოველთვის არიან უკიდურესად მოწესრიგებულები ხშირ შემთხვევაში. ზნეობრივად ცხოვრობენ. აი ამით ეატყობს მათ ზუსტად ეშმაკი რა, რომ აი ისეთი ზნეობრივები არიან, არც ქურდობენ, არც მუშობენ, სამსახურში მოწესრიგებულები არიან, სამაგალითოები, ჭკვიანები. ნიჭიერები. შეიძლება ოჯახშიც და აი საშინელება, აი რაღაც საშინელებაზე საუბრო. და ამ დროს აი ეს ყველაფერი რა უბედურებაა, წარმოიდგინე რომ ისე საიმედოდ არიან იზოლირებული ღვთისაგან, აი ამ საკუთარი ამპარტავნების გამო. შეიძლება სულ ღმერთსაც ლაპარაკობდნენ რა, აი ესე საუბარში ისე რა, იმის გამო რომ იციან რომ ეს კარგი ტონია დღეს. ისე არიან იზოლირებული ღვთისაგან, რომ აი მე მართლა რა უნდა მოხდეს და მე რატო ლაპარაკობ, იცი ესე გაბედულად აი ამ ყველაფერს და ეს თამამად, იმიტომ რომ აი ეს აღსარებასავით მინდა ვთქვა რა, რომ მე თვითონ გავლილი მაქვს ეს მდგომარეობა და მე ვიცი ღმერთს რამხელა ძალის ხმევა დაჭირდა იმისათვის, რომ მე ამ მდგომარეობიდან გამოსულიყო. ანუ არ მიიღოთ ჩემი საუბარი, როგორც ღმერთმა დამიფარო ჯვარი მწერია, თუ მე დღეს რაიმე ცოდვის მეშინე ეს არის განკითხვა. და თუ ვიღაცის რაღაცა განკითხვა წაუმცდება ხოლმე, მაშინვე გულში ისე ცავცარ სინანული მეუფლება ხოლმე, რომ ღმერთო შემინდემეთ, გითხო მაშინ ღმერთს, რომ მე იგივე ცოდვაში არ გამოვიცადო, იმიტომ რომ ბევრჯერ დავწმუნდი, რომ თუ კი ვინმე რამეში განმეკითხავს, აბსოლუტურად ყველაფერი დამარტინე, აბსოლუტურად ყველა თუ საქმითა რა ფიქრში მაინც აი ზუსტად მომენტალურად და მე რო დააფიქსირებ შენს თავში, რომ აი მართლა რე ვიზე ლაპარაკობ, შენ თვითონ იგივე ხარ, შენ თვითონ ყველა გულში ჩაიხედე. მაგრამ მე ამას ეხლა ვახერხებ, მე რო ჩემს გულში ჩავიხედე, თორე იმდენად მძიმე მდგომარეობაში ვიყავ გიორგი ჩემო კარგო, აი მე აი პირდაპირ შემილია ეს თქვა და ღმერთმა, ჩემმა დღევანდელმა მოძღვარმა და ორმა მეგობარმა თავის დროზე მოახერხეს ჩემი გამოყვანა და უფალმა ისინი როგორც იარაღები გამოიყენა, აი როგორც რაღაცა, აი არ ვიცი რა მჭირდებოდა, რაღაცა ესეთი ხუმრობით შემილია თქვა, რაღაცა აი აბედიტის ბურღი მჭირდებოდა იმისათვის, რომ აი ეს ყველაფერი, აი ეს ჩემი ჩაკირული ამპარტავნება გაეხრიტა და დაემსხვრია. და უფალმა აი უდიდესი სიყვარულით, უდიდესი რუდუნებით მოახერხა ეს და მე ვარ სამდე მადლობელი და ვიქნები მთელი სიცოცხლის განმავლობაში და აი მართლა არ ვიცი როგორ გამოვხატო ჩემი მადლიერება ღვთისადმი, რომ აი ეს რაღაცა საზიზღარი მერქანი შემომაცალა. მე რა თქმა უნდა დღესაც ძალიან შორსა ვარ იმ სიმდაბლისაგან, რაც არის ნამდვილი სიმდაბლე, მაგრამ მე ერთი რამით ვარ ბედნიერი, რომ თანდაბლობას ვესწრაფვი და თუ კი რამეს ვეძებ საკუთარ თავში და გარშემო ადამიანებში, ეს არის ხოლმე ხოლმე სიმდაბლე და თანდაბლობა. მეტი არაფერს არ ვეძებ რა. აი ეს მაინტერესებს, მეტი არაფერი არ მაინტერესებს რა. იმიტომ რომ იმდენად ყელში მაქვს ის სიყეყეჩე და ის ყველაფერი და ის საკუთარი მდგომარე, საკუთარი თავი რომ ახსენდება, მართლა მიკვიც როგორ ურთიერთობდნენ საერთოდ ჩემთან ადამიანები. ისეთ წერვალზე ვიჯექი ამპარტავნებისა. რანაირად მე მეგობრებოდი, რანაირად უყვარდით, ალბათ ესეც რაღაცა ღმერთის საოცარი წყალობა იყო რა, რომ რაღაცა არ მწირავდა ღმერთი და სულ მარტო არ მტოვებდა რა, და აი მე საოცარი სიფაქიზი და ამიტომ ვამბობ მე, რომ მე რო ვიცი რამდენად რთული იყო ეკლესიაში დავდიოდი, რეგენტი გახდით გალობლების ხელმძღვანელი, სასულიერო სემინარია დამთავრებული მქონდა, აკადემიაში ვსწავლობდი, 200 წიგნი წაკითხული და 200 კი ბატონო ჩემო კარგო და მითხა, აი იმიტომ თქვი რომ ეხა ზუსტად ვიციმეთ კი მათი მდგომარეობა, რომ მარჯვნივ და მარცხნივ ყველა ჭკუას ვასწავლებდი, როგორი უნდა ყოფილიყვნენ, რატომ უნდა ეულთეგლე და ასე შემდეგ რა. რა იყო ქრისტიანული, რას ამბობდა იონე ოქროპირი, რას ამბობდა ბასილი დიდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესე მოღერებული მქონდა ყელი, გადაკიდებული ენა მხარზე და აი ესე წარმარა ყოველს ვასწავლებდი.
და ნაყოფს ვერ ხედავდი ვერანაირს და მიკვირდა რომ მეკი როგორ კაცო ერთი ადამიანი მაინც როგორ ხო არც ხო შეიძლება ვიღაც დაუწყო და ამ დროს მაგალითს თვითონ არიყავით და იმიტომ ხო უბრალოდ ეს ხო ეს ინფორმაცია მხოლოდ თეორიული თორე აბსოლუტურად შეხება არ ქონია იმ ყოველფერს იმ ინფორმაციას რასაც მე ვითომდა ესე ფალებში ვიტყვი ქადაგებდი ჩემ შინაგან სულიერ ცხოვრებას და ჩემ და ამ დროს აი კიდე გეუბნები ერთ ადამიანს ვერ ნახავდი შე რომ ვინმე მომდავებოდა რომ აი მან თქვა რაღაცა ესეთი ხელშესახები ცოდვა ჩაიდინა ანუ ვიღაცას რაღაცა უმტრო ვიღაცას რაღაცა ანუ არა პირიქი და ეს საზომი ვიყავ აი ადამიანი ეს თუ უნდა იყოს ადამიანი და ამ დროს თურმე რამძიმე მდგომარეობაში ხარ და რა რთულია და რა ძნელია რომ გამოხვიდე აი ამ ყველაფრიდან საკუთარი გამოცდილებით ვიცი მეთქი ხალხო ამას გეუბნები მაგრამ ნუგეშადაც მინდა თქვა ეს ყველაფერი იმიტომ რომ რაკი მოხდა ჩემ თუნდა ჩემნაირი ადამიანის გამოფხიზლება ხო მე არ ვიყავ ის უკუთმარებაში საკმაოდ მძიმედ ვიყავი რა მაგრამ როგორ ჩანს ჩემში მაინც იყო რაღაცა სურვილი და ძიება იმ ჭეშმარიტებისა და გადამწყვეტ მომენტში როდესაც უფალმა გამომიგზავნა ის ადამიანები რომლებმაც მე ეს ჭეშმარიტება მომაწოდეს მე აი იმ ჭეშმარიტებისკენ გავაკეთე არჩევანი და მიუხედავად იმისა რომ ძალიან მტკივნეული იყო ჩემთვის გადავდგია ეს სწორი და მტკივნეული ნაბიჯები, რამაც საბოლოო ჯამში მოახერხა ძალიან ნელ-ნელა, ძალიან მთხილად, მაგრამ აიც მსხრევა აი ჩემში, აი ამ რაღაცა ჩაკირული რაღაცა საზიზღრობისა და ამპარტავნებისა და ამიტომ ეს ერთგვარი ახლა მე არ მინდა ესე ჩემი საუბარი ესე გამოვიდეს, რომ თქვა რაღაცა იმედი გადაუწურო, თქვა და ესეთ ადამიანებს, რომლებიც თქვა ხილში არიან და ამპარტავნებაში არიან, იცოდეთ რომ შესაძლებელია, შესაძლებელია, მაგრამ არის ურთულესი ისე როგორც უფალი რომ ამბობს დიდარზე რომ ძნელად შევაო მდიდარი სასუფეველშიო. ანუ არ ამბობს იმას, რომ საერთოდ ვერ შევა სასუფეველში. ძნელია. ძნელად შევიდენ სასუფეველსაო, რომელს აქვთენ საფასეო. ანუ როდესაც რაღაცა ხორციელი მატერიალური საფასე გააჩნია, იმისთვის ძალიან რთულია ამ ყოლაფრის დათმობა. გახსოვს ეს ჭაბუკი რომ მედის და რომ ეუბნება რომ ბავშვობიდანო შენ ცნებებს ვიმარხაო ყოლაფერსო რა. და რა გამაკლიაო და შეხედა უფალმაო და შეუყვარდაო ესეთ სიტყვებიც კი ანათქომი სახარებაში რა და უთხრაო რომ ერთი რამღა გაკლიაო შენო რომ გაყიდე ყველაფერი რაც გაგაჩნია და მოდი და შემომიდექიო მეო და წავიდა ჭაბუკი დამწუხრებულიო რამე თუ იყო მდიდარ ფრიათო და აი მაშინ არის უფრო ზუსტად რომ უფალი სევდიან სიტყვებს დაადევნებს იმავალ ჭაბუკს რომ ჭეშმარიტად გეუბნებით რომ ძალიან ძნელა თუ შევაო მდიდარი ადამიანი სასოფელოში და უფრო ადვილიაო რომ მანქანის საბელი გავიდესო ანუ იგულისხმება ის დიდი მსხვილი თოკები რომლებიცაც გემებს აბავდნენ რომ გავიდეს ნემსის ყუნჩიო ვიდრე მდიდარი შევიდეს სასოფელოში ზოგან აკლემი წერია ერთ სახარებაში მაგრამ ეს არ აგერიოთ არ გეგონოთ რომ დაპირისპირება აკლემის ბეწვისაგან იქსოვებოდა სწორედ აკლემის ტყავისაგან იქსოვებოდა სწორედ აი ეს საბელები და იგრიხებოდა რომლითაც მეორე გემებს აბავდნენ და ამიტომ ეხა ზოგან პირდაპირ აკლემი წერია მან უფრო სწორი ფორმა და უფალსა აქვს ნათქვამი ეხა როგორც მამები გვეუბნებიან გამოხვილებული არის ყურადღება სწორედ აი ამ საბელზე ანუ ამ თოქზე ბაწარზე რომლითაც აბავდნენ გემებს და უთულესიაო და როდესაც მოწაფეები ეკითხებიან ხოლმე ესეთი ნათქვამის შემდეგ უფალს რომ და ნუ თუ შესაძლებელია რომ ვინმე ცხონდეს ნუ თუ შესაძლებელია ვინმესთვის უფალი პასუხობს რომ შეუძლებელი კაცთან შესაძლებელია ღვთისაგან და ეს ერთმენაში ყოველთვის მამაო ესეთი ადამიანები არსებობენ და ყველა ჩვენთაგანი თქვენ რაც მოყევით აბსოლუტურად ყველა მეცეგრე და ყველა უხიბლო ადამიანი მე არ მინახე ხო უცოდველი როგორც არ არსებობს ადამიანი ისე ხიბლის განლეში ადამიანი არ არსებობს აი გამიგია კიდევაც და მინახავს კიდევაც ისეთი ადამიანი რომელიც სიტყვაზე ნამეტანი სინდაბლის გამო ისეთ ფარულ ხიბლშია რომ თავის ნამეტანი სინდაბლით ეს არის ეს საერთოდ ავანტყოფა მაგას ჯობია რომ ისეთ ხიბლში იყო რა აი დიდი ვაზის ფოთლები ცათლები და აქვს ხო ცოტა ოცლარიანი აი ეგეთ ხიბლში იყო ვიდრე სიტყვაზე ეს კიდე ცალკე თემა ის საერთოდ ავანტყოფა მე ის ყველაზე ძიმე მდგომარეობა დიახ აი მამო აი ამასთან დაკავებით მინდა კიდე აი ესეთ ადამიანებს საერთოდ ვინაიდან ყველა ადამიანი არის და ყველა ადამიანში არის ფარისევლობის ცოდვა და ეს ფარისევლობა ყველა ადამიანში არის თითქმის ესეთ ადამიანებს ძალიან მშვენივრად და ლამაზად იყენებენ და ძალიან ბევრი ადამიანი სიტყვაზე აშენებს ტაძრებს აშენებს აი
იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ისეთ ხიბში, რომ გონიათ, რომ ხა მე მინახი ადამიანები, აი სიტყვაზე ზემოთ ერთ-ერთ ტაძარში დავდიოდი, ალბათ ბევრმა იცის, იქ ხატები შემოწირა ადამიანებმა და ყოველდღე მოყავდა ვიღაცები და აჩვენები და როგორ შეწირა ეს ხატი, როგორ გა იქ მოახატინა ერთ იმას, რა ქვია, სამების აქეთ ამხარეს ერთ-ერთი ტაძარი კიდე მოახატინა ერთმა მდიდარმა კაცმა, არ დავასახელებ სახელს დაგვარს მისას და ტიტორია რა და იქ მისი ფოტო არის რაღაცა დახატული რაღაცა და მოდის და მოყავს ყოველ საღამოს მამაო ხალხი და აი მე მოვახატინე ეს ტაძარი რაღაცა დიცამებაში არის აქეთ ამხარეს ყოველას ალბათ ნანახი ექნებათ ხო აი მამაო ის იმისი სიტყვაზე ეს ხიბლის მომენტი თუ საცოდავი მდგომარეობა ხო აი კარგად რაღაც აი ჭყალებში ესე არ მინდა ვთქვა რომ გამოყენებული იქნა კარგად მამაო და გააკეთა ამხელა ტაძარი ააშენებინა ხო სიტყვაზე ყოფილა ეს შემთხვევა რომ ძალიან იმ მომენტში უფრო აშენებენ ღვთისათვის მამაო აი არავინ არ აშენებს 99% ყველა აშენებს და მე ჩადის და ზუსტად გამიგია და ისო თავის მამაო უნდა დაინიშნოს იქ და მე ის მამაო ყავდეს თავის მამაო და მე იმ მამაო ამბიონზე რო აქვს ყველა აშენეს მაინც მაგისთვის ხო თავია თუ ბოლოა ხო ეხა მიყვარს ხოლმე ესეთ ლაპარაკი ხოლმე და ვამბობ მაინც რა ვიცი მე რისკაცი ვარ და აი ესეთი მომენტები არის და ეს მე აი ამათი ხიბლი მამაო გამოყენებული იქნა კარგად ეს ეხა რა თქმა უნდა მამაო დაუფასდება ხო ნუ ღვთის წინაშე რომ იმიტომ რომ მაგით გატარდა ხო ეს იკეთე ხო რა თქმა უნდა ყველაფერი ღმერთმა გააკეთა მაგრამ ნუ ამ ადამიანს გაკეთდა ხო ზოგი საერთოდ არებს არაკეთებს და ამის ხიბს მაინც გამოიყენებ ესეთ გომარეობაში მაგრამ თვითონ გარშემოყოფებსაც მოსწოთ მამო ის რომ სიტყვაზე ჭყალებში აი ესე ყავთ რა მოხიბლული ყავთ თავისთვის აქცეთ ეუნებიან შენ კარგი ხარ ხა არავინ არ ეტყვის იმ დიდარს მამაო რომ ვინც ტაძარი ააშენა და მოხატა იქ $500,000 დახარჯა აუ შენ ხიბლში ხარ და შენ ეს რო გააკეთე არაკაცი ხარ და ცოდვაში ხარ და ფიქრობ რომ ესე რაღაცა განდიდებისთვის გააკეთე არავინ არ ეუნება და ვერც ეტყვის ხო მამაო აი ეს მომენტი მინდა კიდე მამაო მეორე დავფიქსირო იმიტომ რომ აი თქვენ რომ საუბრობთ რა წეღან რომ მეც ვიყავიო და რაღაცაო ხო ხო გწყინთ რომ ვიღაცები ალბათ გვერდიდან ხედავდნენ ამას ხო და არავინ არ გეუნებოდათ ხო რომ სიტყვაზე შენ ხიბლში ხარ პირიქით მოსწონდათ ხო ეს მომენტი და აი გარშემომყოფნი კიდე ხელს უწყობენ მამაო იმას იმიტომ რომ ვინაიდან ადამიანი ფარისეველია კარგად იყენებს აი იმ მოხიბლულ ადამიანს და რაღაცნაირად სათავისოთ იმაშვებიან ხო აი როგორ შეიძლება იმიტომ რომ ეგენი ადიდე აქე და დანარჩის თვითონ გიკეთებენ აი ყველაფერი უთხარ უშენ შენ მაგარი შენ ყველაზე კარგი ხარ შენ ყველაზე მაგარი ხარ და მეტი არაფერი არ უნდათ ხო და ამისთვისაც აკეთებენ ხო ძირითადად აი ამიტომ იმედია ის წორი მას რომ ანუ საცხონებლად კი არაკეთებენ იმისთვის აკეთებენ რომ აი ამ ქვეყნიური რაღაცა დიდება მოიპოვონ და თუ შეიძლება მამა აი ამასთან დაკავშირებით კიდე თუ დაამატეთ თქვენ ხო გესმით ახლა მე რასაც საუბრობ ბოდიში რა რესმის და კარგად მისმის ძალიან გიურგი. ეხლა უბრალოდ რამოდენიმე ტერმინოლოგიურ დაზუსტებას გავაკეთებ, ეხლა რაც შეეხება თქვა მუხი, მათი მუხიბლულობის გამოყენება, მე ესე არ ვიტყოდი მაგალითად. თუმცა ხა შეიძლება ესეთი ფორმულირებაც მეცეთ, მაგრამ არა მე მაგალითად ეს უბრალოდ ხო, ხო. ეს არის უბრალოდ კი შემოკარგო, უბრალოდ აქ რაზეა ეს საუბარი, რომ რა თქმა უნდა, ეხლა მეტ ნაკლებ და ჩვენი მიზანიც სწორედ ეს არის და ეკლესიური ცხოვრების მთელი მიზანიც და დანიშნულებაც ეს არის რომ ადამიანი რომ ცოდვაშია და ამპარტავანია და ფარისეველია მეტ ნაკლებად ყველა ადამიანი ეს ფარისეულობა რა არის ფარისეულობა სწორედ იმ ამპარტავნების ნაყოფი და გამოძახილია რა და აქედან გამომდინარე ხა ყველაში არის არც მე ვარ თავისუფალი ამ ყოლაფისაგან და მეტ ნაკლებად არც ერთი ადამიანი არ არის თავისუფალი რა თქმა უნდა ეხა ერთეულების გამოკლებით ეხა რომლებიც თქვა რაღაცა სხვა საზომს არიან მიღწეული და დღესაც არიან ესეთი ადამიანები ღვთისმადლით ხო მეტნაკლებად ყოლა არის ეხა რა შეეხება თქვა აი კონკრეტულად იმ თემას ეხა რასაც შენ შეეხერო თქვა აი შეძლებული ადამიანი მაგალითად რომელსაც თქვა რაღაც საკუთარ თავზე რაღაცა წარმოდგენა აქვს თქვა რაღაცა მოსონ საკუთარი თავი მოხიბლულია საკუთარი თავით ხო და თქვა თან პარალელურად ეკლესიას რაღაც იკეთებს უკეთებს თქვა ან ააშენა ან თქვა რაღაცა მოხატა ან რაღაცა ისეთი
მნიშვნელოვანი თქვა ნივთი შეწირა, კანკელია უშენა ან რაღაცა სამრეკლოა შენა ხო სიტყვაზე ხო? აი ბოდიში ხართ მამო დაავადდებ, არა მარტო ტაძარს არეხება ხა რაღაცნაირად ვინმეს არეგონოს რაღაცა. აი ნებისმიერ სხვა კეთე, აი რამე საქმეს აკეთებინებს ხო? ხო, მოქმედებას აკეთებ. დიახ, აი სიტყვაზე. ნებისმიერ ბოდიში ხართ და ტაძარს ხა მე რომ მიყვარს, კი ბატონო. მარტო ამას არ. ბოდ მათ უყვართ ხო? აი ზირთათ, აი უბრალოდ აი ის არ მომწოს მამაო და ის მომენტი არ მიყვარს ხო, იმიტომ რომ არის მისი ადამიანს და შენ ხელს უწყობ ამაში, იმიტომ რომ აი მე ნახი ადამიანი რომელიც მოსულა 8 მანქანით ის შუიდან გადმოსვა სამდაცვას გადმოუყვანია უყიდია ძალიან დიდი სანთლები რომელზეც ზემოდან ვაზი არის 40 ლარიანი და კუთხეში მათხოვარი მდგარა მშიერი და ლარიც არ მიუცია ესე იმას დაცვას დაუბლოკავს ის მათხოვარი რომ ჩაევლო ამას ნუ ამას რა თქმა უნდა დაინახა ამან მაგრამ აი ამაში რომ ხედავენ мамо წმენას мамо და აი ამაში რომ უწყობენ ხელს უბრალოდ უნდა უთხრა რომ შესასვლელში უნდა დადგე და შენ აი 20 ლარიან სანთელის დაცვა არაფერი არ არის ეს წმენა არ არის წმენა იცი რა არის აი შენ რომ გადმოდიხარ მაქინა და საცოდავი ადამიანი იქ რო დგას ეს 20 ლარი იქ მიეცი და უფრო მაგრა დაიწება შენ სანთელი ღვთის წინაშე აი ეს მომენტი მიდა мамо რომ გავაგებდი ორი აზრი არ არსებობს ზურგი რა საკვირველია რომ ესეა ეს რა საკვირველია მაგრამ ეს არის აი ეს აი როგორ თქვა რა მოკლედ რთულია ძალიან რთული თემაა შემოკარგვა აი მაგიტომაც არის რომ ადამიანი რაც უფრო შეძლებულია ხო აი ხა ისე რომ დაუბრუნდით იმ თემას აი ქველმოქმედების თემაზე სიკეთის კეთების თემას ხო ეხლა რა თქმა უნდა ძალიან ცუდია როდესაც აი ყალბ დამოკიდებულებაში ადამიანს თქვა რაღაცა ყველა კუჩს უგურებს და არავინ არ ყავს რაღაცის მთქმელი და აი ამაშია სწორედ მოძღვრის დანიშნულება რა მე ამას ვიტყოდი რა პირდაპირ რა იგივე აი თქვა სიტყვაზე აი პირდაპირ შემიძლია თქვა კონკრეტული მაგალითი მოვიყვანო ხო თქვა აი ჩვენი ეკლესია იცი შენ ხო ჩვენ გვაქვს შენებარე ეკლესია რომელსაც ყავს თქვა თავისი სპონსორი ხო პირველი რაც გავაკეთეთ ხო თქვა სიტყვაზე ადრის წინამძღოლმა და მეც ხო პირველი რაც გავაკეთეთ რომ ეს ადამიანები ჩავთეთ ეკლესიურ ცხოვრებაში და თავიდანვე ის უთხარით რა რომ არ გვინდა ჩვენ ისეთი შემოწირულობა მიუხედავად იმისა რომ მათ გადაწყვეტილი ჰქონდა და ეს ყველაფერი მართლა რაღაც ღვთის განგები და სასწაულებრივად მოხდა რომ უთხარით აი გამოხატეთ აშკარად გამოხატეთ ჩვენი აზრი რომ არ გვინდოდა ჩვენ ისეთი შეწირულობა თუ კი ისინი დაიღუპებოდნენ სულიერად აი პირდაპირ შემელია ესე თქვა რა ანუ და დაიღუპებოდნენ სულიერად იმ შემთხვევაში თუ კი არ იულიდან ეკლესიაში თუ კი არ გახდებოდნენ მაზიარებლები, აღსარებლები, თუ კი არ იქნებოდნენ ისეთი არ გახდებოდნენ კარგი ქრისტიანები და თუ კი ეს მათი ქველმოქმედება და სიკეთე და მათი ეს აი რაღაც რასაც ეკლესიას უკეთებენ თქვა ხო? არ იქნებოდა შეზავებული თავდაბლობასთან და სწორწმენასთან. და ჩვენ აი ღვთის წინაშე შემიძლია გითხრა, რომ დაველაპარაკეთ და უთხარით, თავიდანვე უთხარით, ეს აი პირდაპირ აშკარად უთხარით, რომ ჩვენ არ გვინდა ისე აი პირდაპირ აი საკითხი დაუსვით ესე რა რომ თუ თქვენ ამას არაპირებთ თუ თქვენ არაპირებთ ეკლესიური ცხოვრების ცხოვრებას მაშინ ნუ გახდები ჩვენი სპონსორები არ გვინდა ჩვენ მაშინ რა ჩვენი ძალები თავაშენებთ რა დიდხანს ავაშენებთ უფრო მაგრამ ნუ ღმერთი აგვაშენებინებს იმიტომ რომ ღმერთი აშენებს ხო ეკლესიებს არ ადამიანები და ნუ ეს სამწუხაროდ არიციან ბევრმა რა იგივე ქველმოქმედება შეიძლება შეეხო ზუსტად იმიტომ რომ თუ კი ადამიანს რამე გააჩინა ყველაფერი ღვთისაგან გააჩინა სამწუხაროდ არ ახსოვს ეს ხშირად ადამიანს და მათ თქვეს და გამოხატეს სურვილი, იმიტომ რომ ისინიც მიხვდნენ რომ ჩვენ ამას რაღაც პოზის გამო კი არ ვეუბნებოდით, რომ აი ჩვენ რა მაგრები ვართ, რომ ჩვენ უარს ვამბობთ სპონსორზე, თუ კი ის არ იქნება ისე. ისინი მიხვდნენ რომ ჩვენ მართლა გულწრფელად უთხარით ეს ყველაფერი, რა რომ მართლა გვერჩივნა, რომ ის ადამიანები გადარჩენილიყვნენ, ჩვენთვის თავი და ესე უნდა იყოს საერთოდ ზოგადად და ეკლესიის და მოძღვრის დანიშნულება სწორედ ეს არის, რომ თავი უნდა იყოს ჩვენთვის სულიერი ტაძარი ადამიანისა და არა ფიზიკური ტაძარი და ახლა ადამიანმა ფიზიკური ტაძარი ააშენოს და სულიერად დაიღუპოს იმის გამო რომ მე დააჯეროს საკუთარ თავს რომ ამაგარი კაცია რომ აი ტაძარი აეშენა და მთელი ქვეყანა მოიყვანოს მე იმ ტაძრის სანახავად ხო რომ აი ხედავ ნახე რა ტაძარი აეშენა და ყველას უთხრა და გაზეთებში გამოაქვეყნოს ტელევიზიით თქვა ეს ხომ დაღუპოა უკვე ადამიანის და ღვთის მადლით რაღაცა ისე ადამიანები შეგვდნენ რა რომ აი ისე ჩუმად ისე უხმაურო დაკეთებენ ან ყველაფერს დან ეკლესიური ცხოვრების ცხოვრობენ და ჩვენ ვართ ბედნიერები ამით რომ ის ადამიანები კი არ ზარალდებიან და ზიანდებიან პირიქით თვითონაც იზრდებიან სულიერად აი თითქოს და ესე პარალელურად ხდება რა რამდენადაც ჩვენი ფიზიკური ტაძარი შენდება და იზრდება ეს ჩვენი ადამიანებიც რომლებიც მოგვივლენ ღმერთმა ხო ჩვენს ესენი სულიერად იზრდებიან და არა უკან მიდიან პირიქით
წინ მიდიან არ გუბავთ ანუ მათ ხო ანუ ხო დაღუპვა მამო ეხა რო იმე მე ეხა ისეთი რაღაცები მაქვს ნანახი და გაგონილი ადამიანს პირდაპირ ეუნებოდნენ რომ სიტყვაზე შენ რო ეს აშენ შენ 60-ში შენ ხარ ძალიან ხო აი ეს არის მართლა დაღუპვა მე ეს ადამიანები მამო იყენებენ 1000 აი ძალიან ინდულგენციასავით აქვთ ეს ყველაფერი გიორგი აი პირდაპირ გიყვე ეს არის მათთვის ინდულგენციასავით რა რო ეხა რა კი აშენებული აქვს ეკლესია თქვა ან მონასტერი ან რაღაცა ხო სიტყვაზე ხო ამითი საკუთარ თავს უფლებას აძლევენ რომ თავი გადაამეტონ ვიღაცას რაღაცა ცოდვა ჩაიდინონ იმიტომ რომ იციან რომ მახო ეკლესია აშენა მე რა რომ რაღაცა ცოდა მე რა რომ ვიღაცის სულთან იმრუშა მე რა რომ ვიღაცა განეკითხა მე რა რომ თქვა ვიღაცას რაღაცა მოპარა თავარი ის არის რომ მაშინო გაახსენდება რომ მე ხო ეკლესია მაქვს აშენებული და ეს ყველა ჩემ ცოდვას გადაწონის ეს ყველაფერს გადაფარავს დამღუპველია არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ აი ამ აზროვნებაში ადამიანს ხელი შეუწყო ის კი არა მე აი რამდენჯერ მიხსენებია თქვენი ეთერითაც მიხსენებია რა რომ მე დავით აღმაშენებელი უპირველეს ყოვლისა იმიტომ მიყვარს რომ მან გალობანი სინანულისანი დაწერა და საკუთარ თავს შიშულად განიცდიდა ღვთისწინაში სიკვდილის წინ ადამიანი რომელსაც მესიის მახულს ეძახდნენ რა და რომლის მსგავსი მეფე არა მხოლოდ ქართულ სინამდვილეში არამედ აი მისი მასშტაბების მქონე და მისი არ ვიცი ძლევამოსილების მქონე მსოფლიო მნიშვნელობით, მსოფლიო ისტორიის მნიშვნელობით, ხო? სულ თითზე ჩამოსათვლელი თუ მოიძებება, ხო? და მოიძიება. და ესეთი ადამიანი საკუთარ თავს განიცდის, საქართველოს გააერთიანა, წარმოიდგინე შენ, რომელ ეკლესიის აშენებაზეა ლაპარაკი. და ტირის თავის სოდებს და საჯაროდ დაბიტოვა თავის სინანული საჯაროდ მოინანია მთელი ქვეყნის წინაშე. და მხოლოდ მაშინდელი ქვეყნის წინაშე კი არა წერილობითაც დატოვა ეს ყოველ ხო შეიძლება რომ თქვა აი გამოსულიყო ტაძარში და ესაუბრა რა და შენდობა ეთქვა არა დაწერა ეს რომ აი მომავალი თაობებისათვის აგერ ამდენი საუკუნე გავიდა მას შემდეგ რომ ჩვენთვისაც გასაგებ ყოფილიყო რომ ამ ადამიანმა აი ეს ყველაფერი აი ესე ჩაიდინა და ნანობს ტირის განიცდის და თითოეულ ჩვენთაგანს დღეს 21 საუკუნეში ცხოვრებ ადამიანებს გთხოვს შენდობას დღესაც დავით აღმაშენებელი და ყველამ ვიცით ხო ახლა გენიალური ლექსი ანა კალანდაძის რომ ფეხი დამადგით გულზეო ყველამოდ ამიტომაც ამი ხო ამიტომაც დაიკრძალა და ინება რომ დაკრძალულიყო კარიბჭეში და შესასვლელში რომ ყოველ გამულელს ფეხი დაედგა მისთვის ეს მისი რაღაცა ყალბი პოზა კი არისო და კი არ იმასნა აი ხალხის წინაშე კი არ იმასქნა იკეკულცა რომ აი ხედავთ როგორი თამდაბავი მთელი გულით განიცდიდა ამას გიორგი და ვისაც აკითხულია გალუბანის სინანულისანი ყველა დამერწმუნება რომ ეს ნამდვილად ასეა და იმაში ყალბი და ცრუ და ფარისეული არაფერი არ არის მთელი გულით განიცდის და ტირის ადამიანი იმას რომ შიშველი უნდა წარსდგეს ღვთის წინაშე რომ ეს მისი მეფური პატივი ეს მისი დამსახურებები არაფერს არ ნიშნავს ღვთის წინაშე მთავარია სულიერად რა მიაქვს რა სიკეთე მიაქვს რა სათნოება მიაქვს რა ცოდვა მიაქვს თუ კი მიაქვს აი ეს არის ყველაზე მთავარი და ამაზე უნდა ფიქრობდეს ადამიანი და კიდევ ერთხელ მინდა თქვა რომ ეკლესიის დანიშნულება სწორედ ამაში მდგომარეობს რომ ჩვენ აი ეს მიმართულება მივცეთ ადამიანებს აი სწორედ ესეთ ქველმოქმედ შეძლებულ ადამიანებს რომ გავაგებინოთ რომ მათი ქველმოქმედება მათი მატერიალური შესაძლებლობის ქონა არ წარმოადგენს ინდულგენციას არავითარ შემთხვევაში ღვთის წინაშე შეიძლება უამრავი ეკლესია აშენო მაგრამ შენ თუ შენი სულის ტაძარი ვერ აშენე ისე როგორც საჭიროა და ეს ყველაფერი თუ შენს ამპარტავნებას მოხმარდა და შენი თვითკმაყოფილების ზრდას და პატივმოყვარებას მოხმარდა და ყვარცხლბეკი დაუდგი შენს თავს და მსხვერპლი მიიღე მთელი სამყაროსაგან არაფერი არ გეშველება აბსოლუტურად მთელი დამაჯერებლობით შემიძლია უთხრა ყველას შეიძლება მამო ეშველოს მე შემდეგში ის ადამიანები მოიხსენიებენ მაგას და იქ შეიძლება მერცხონ საოცრელი მთელი სამწუხაროდ ერთი წუთი დაჭამა რამდენი ცხონდება ეხა ცოტა რთული სათქმელია მაგრამ მე მთელი ცხონდება მოიხსენიებენ შეიძლება არა კი მაგრამ აი ეგეც ცრუ და ყალბი რაღაცაა რო აი შეიძლება დიდი ნაწილი მაგრამ აი სწორედ ამის იმედზე იყოს რამდენი მომიხსენიებს ყოველ წირვაზე მომიხსენიებენ როგორც აღშენებელს არა ჩემო ძვირფასებო ესე არა ესე სქემატურად არ ხდება ცხონება შენ თუ შენი ნებით არ მსგავსები უფალ შენ თუ შენი ნებით არ აირჩიე ის ცხოვრების წესი და ღვთისადმი სახურება და ღვთისთვისებები თუ არ დაიმკვიდრე შენ სხვების ულოცვა ვერ დაგამკვიდრებინე სამწუხაროდ და დაიღუპებ. სამწუხაროდ ძალიან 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 სამწუხაროა მამა, რომ თქვენთან აღარ ვაგრძელებ ესე იმათ, მამა აუცილებლად მინდა რომ
ხვალ არის თქვენი შვილის დაბადების დღე და ეკიდან მიულოცო გული და სული და თქვენაირი მამა რო ყავს და თქვენაირი მოძღვარი რო ყავს უსურო წარმატებები და ბედნიერებები მამო ძალიან დიდი მადლობა ესეთ აი გულწრფელი აღსარებისთვის რა დავარქვა არ ვიცი მართლა რაღაც საინტერესო იყო და კიდე რავი 1 საათს კიდე გესაუბრეთ მე სამწუხარო დრო არ არის მამო ჩვენ კი იქით სამშაბათს დაგიბრუნდებით მაშინ მე გამოვიყენე საშუალებას ჩემო გიორგი რაღაცა სულ რაღაცა ნახევარი წუთი წარ დამჭირდება მე მინდა რომ უპირველეს ყოვლისა არქიმანდრიტ დოსითეოს მოგვერაძეს მიულოცო თქვენი ეთერით კურთხევა ეპისკოპოსად რომელიც ხვალშედგება სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა გვაკავშირებს ძალიან დიდი სიყვარული გვაკავშირებს და მე პირადად ძალიან მიხარია რომ აი ესეთი ადამიანი ხდება ღვთისმადლი და რომელიც იქნება ჭეშმარიტად მწემსი კეთილი მამაში დარწმუნებული ვარ ღვთისმადლი და ღვთისშეწირი და წინასწარ მინდა მიულოცო ეს დღე დღეს მოხდა მისი ასე ვთქვათ წარდგინება ღვთის წინაშე და პატრიარქის წინაშე სამებაში ოფიციალურად სადაც ის თავის სიტყვას იტყოდა და ხვალ იქნება სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში მისი კურთხევა და მინდა რომ ეს დღე მიულოცო არა მხოლოდ მამადოსითეოს ნუ ის ჯერ კიდევ მამადოსითეოსია და ხვალე გახდება უკვე მეუფე ამიტომ მე ჯერ კიდევ მას როგორც სასული როგორც მღდელს ისე მოიხსენე არქიმანდრიტ მე მინდა მიულოცო ეს ყველაფერი საქართველოს ეკლესიას და ქართულ მრევლს იმიტომ რომ ეს მართლაც მე ვიცი ვიზეც საუბრობ იმიტომ რომ ეს ადამიანი ისეთი ადამიანია რომელიც უნდა იყოს ნამდვილად ღვთისმთავარი და ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ ეს ადამიანი ხდება ღვთისმთავარი და ამასთან ერთად მინდა რომ თქვენი ვეთერი გამოვიყენო და სამშაბათს ჩვენი ტაძრის წინამძღვრის მამაშალოს დაბადების დღეა და მასაც მინდა რომ მიულოცო სულითა და გული და ღმერთმა დიახ მამაშალოს უბრალოდ სიმთელი და მართკეთელობა მისის ხურებაში და ღმერთმა აცხონოს და ღმერთმა დალოცოს თავის ოჯახთან და თავის მრევლთან ერთად სამწუხაროდ გადასცა ძალიან მამაო დროს და მეც აი გული თულოცა და იქ და სამშაბათს აღამოს ხრის ნახევარს დაგიბრუნდებით მამა გიორგი თეოდოროშვილი გეყოლება რომელიც აი მართლა ადამიანია აი მინდა აქედან გულით მოვიგეთ რომელიც მართლა არის არავის არაფრიც არ უცინს აი სულთა აი მართლა აი პირდაპირ თქმელი და აუცილებლად ჩართეთ სამშაბათს აღმოს ხრისნახევარზე დაგიბრუნდებით მამა საბა დიდ მადლობას მოგახსენებ და კარგად ზანდებოდეთ